ხაშურის რკინიგზის ყოფილი საავადმყოფოს თანამშრომლების, საავადმყოფოს ფუნქციონირების აღდგენასა და დასაქმებას მოითხოვენ. რკინიგზის საავადმყოფო 2011 წლის ბოლოს დაიხურა და მედპერსონალი სამსახურის გარეშე დარჩა. საავადმყოფოში 170-მდე ექიმი და ლაბორანტი მუშაობდა და დაახლოებით 3000 რკინიგზელს ემსახურებოდა. საავადმყოფოს შენობა ამჟამად სოციალურად დაუცველებს აქვთ დაკავებული. ყოფილი საავადმყოფოს თანამშრომლები დახმარებისთვის ხაშურის მაჟორიტარ დეპუტატს ვალერი გელაშვილს მიმართავენ. დღეს მომხდარ ასეთ გაუბედურებულ საავადმყოფოს გული მტკივა და ჩვენც არაფრის იმედებით არ დაგტოვეს გარეთ, არაფერი იმედები არ მოგვცეს და ძალიან გულშეწუხებულები ვართ. დავაკნით მოსახლეობა, რომელიც ჩვენზე იყო დამოკიდებული, დღესაც ჩვენ შემოგვცხერის და ერთი სული აქვს, როდის დავიწყებთ მუშაობას. გამოგვიცხადეს, რომ საავადმყოფო უქმდება და ყველაფერი მომსახურება გადადის ახალ აშენებულ სტაციონარში. Ну იქ რა თქმა უნდა ნაწილი მოხდა ექიმებისა, იქ ნაწილი ექიმებიც და ექთნებიც დავრჩით უმუშევრები, ესე ჰაერში გამოკიდებულები. არავის არ უკითხია არ ჩვენი ცოდნა, არ ჩვენი განათლება, არც ის უთქვიათ რისთვის გაგუშვეს სახლში. ეს პერსონალი ითხოვს სამსახურს და მოითხოვენ სხვაგან. იმიტომ რომ ჩვენ ვართ უსახკაროები და ვითხოვთ შენობას და ვისაც სამსახური უნდა შენობა რა შუაშია მათთან. შენობა არაფერში. არა, არანაირად არ დავცვი. დალაგებულები ვართ, ქირები მივატოვეთ, იმიტომ რომ სახკარი არა გვაქვს და ცხოვრობთ უკვე.